რეჟისორმა რობერტ სტურუამ თელავში გიგოს გორაზე გამწვანების აქციაში მიიღო მონაწილეობა. გამწვანების აქციაში მონაწილეობას იღებდნენ თელავის თეატრის მსახიობები, კახეთის მხარის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მოქალაქეები. აღნიშნულ ტერიტორიაზე წმინდა ნინოს ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე 30-მდე მარადმწვანე ხე დაირგო. როგორც მსოფლიო თეატრალური ელჩი, რობერტ სტურუ აცხადებს მსგავსი აქციები საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, ისევე როგორც პატრიარქის მოწოდება საქართველოს გამწვანებასთან დაკავშირებით. მეგონია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აგერ ბზობა იყო და პატრიარქმა მიმართა ხალხს, რომ თუ ასე მოექცევით ჩვენ დღეს დას ბუნებას, მალე შეიძლება აღარ ქონდეს ეს ყველაფერი. და საერთოდ გაგებული მაქვს თითქოს იღოს მიყიდიან დღეს და არალეგალურად. და ძალიან მომხდა გულში. ეს მართლა უნიკალური ხეები ბორჯომის ხეობაში. აი ეს მართალია, ეს ბუნებამ გაანადგურა თვითონ სტიქია. მაგრამ ჩვენი ვალია, რომ მაინც აღვადგინოთ ეს ყველაფერი. დღევანდელ დღეს ჩვენ დავარქვით მეგობრობის დღე თელავის თეატრსა და სახელმწიფო გუბერნატორის ადმინისტრაციას შორის და გადავწყვიტეთ, რომ ერთობლივად მსახიობებთან ერთად პირადად მეც მივიღებდი მონაწილეობას და გიგოს გორაზე მაგალითი მიგვეცა სხვებისთვის და ჩაგვეყარა რამდენიმე ათეული ნერგი. სიმბოლური ხასიათის აქცია იქიდან გამომდინარე, რომ გიგოს გორა უფრო მეტ განაშენიანებას საჭიროებს და გაგოშენებინა აქ თეატრთან ერთად, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, მეგობრობის მცირე პარკი და ბატონ რობერტ სტურუასთან ერთად, რა თქმა უნდა. თეატრის ინიციატივას აქტიურად დაუჭირეთ ხარი, დღეს აკერვართ, კარგი საქმე გავაკეთეთ, რამოდენიმე ხედავთ ეკლესიის ტერიტორიაზე.